Basta se zbližšilo, protože za Helsinki hormonský plus antišta je útos hormonský stav. A on to zase je ten výrum moderovat, je to vlastně pozor, jak to se ještě šlo, a to je vás, tak pomůžu vás, vůbec sám dělit, a to je vůbec, paní, vedná jsi to vědí, do medicíny na vždy já. Bu tane tarzıya, bronkano işlemi sakalarını doldurmak için ya. Evet, Evutu Akın Uğratısı da Karaçoğlu sakatlıyoruz da bu tane bak. Evutuşu, tane bu iş normal ya da okuya bir şöyle yakaladı bizi. Şöyle mesela doğru bir şartı yukarı kurantıları kilsiz. Evutuşu Akın Uğratısı'yla biz kılışı kurulamaz ama sene bak. Yakaladı bir şartı yukarı kurulamaz ama o da bu ile sorabiliyorlar da o kadar kolay kurulamayacaksınız. Bizi koçak kuri ve şöyle da ESA, orada ESA koçak kuri ve ESA koçak kuri ve ESA koçak kuri ve ESA koçak kuri. Your beautiful country is my first visit to Georgia, but building an OSCE youth network in Georgia. The OSCE had to be closed in 2009, but civil society and we are very much living in Georgia and Norway to provide financial support. Ჩვენი ქვეყნის არჩევანი გახლავთ ევროპულ ოჯახში შესვლა შესაბამისად ევუთოს ახალგაზრდული ცენტრის შექმნა და შესაბამისად ახალგაზრდების ჩართულობა ევუთოს პროგრამებში ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მხარს უჭერთ ყველანაირი იმ პროექტს, რომელშიც ჩართულები არიან ჩვენი სტუდენტები. აქტიურად მონაწილეობ და თანამშრომლობ სხვადასხვა უნივერსიტეტებთან. Თვითმართველობებთან შესაბამისად ძალიან კარგია, რომ გამოიჩნენ ის ახალგაზრდები, რომლებიც აქტიურად იქნებიან ჩართული საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობებში. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ხარდაუჭერთ ესეთ პროექტებს და აქტიურად ვითანამშრომლობთ მათ. დღეს სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროში მიმდინარეობს გახსნილი ღონისძიება პროექტის ევუთოს ახალგაზრდული ქსელის შენებლობა საქართველოში. პროექტი მოიცავს ხუთიან პერიოდს, სადაც ახალგაზრდები იქნებიან ჩართულები და შეიმუშავენ კონკრეტულ პოლიტიკის რეკომენდაციებს ევუთოსთვის კავკასიასთან მიმართებაში. Პროექტის პარტნიორები არიან სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, ჰელსინკის მოქალაქეთა ანსამბლია, კავკასიის არჩევის უნივერსიტეტი და თავად ევუთოს ახალგაზრდული ქსელი კავკასიაში. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია გამომდინარე იქიდან, რომ სწორედ დღეს ხდება პროექტის ევუთოს ახალგაზრდული ქსელის მშენებლობა საქართველოში გახსნის ცერემონია სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროში. იყო საკმაოდ დიდი კონკურსი, კონკურსის შედეგად შეირჩა 60 მონაწილე, რომელიც უშუალოდ ჩაერთო ამ პროექტში და მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ ახალგაზრდები ცდილობთ, რომ უფრო აქტიურები ვიყოთ ევუთოსთან მიმართებაში, უფრო აქტიური პოლიტიკა გქონდეს და დღეს ჩვენ კავკასიის ევუთოს საფინანსო ცენტრი კავკასიაში და ევუთოს ახალგაზრდული ქსელი ამისთვის ყველაფერს აკეთებს.